მას ბავშვობიდან მეზიარებ და მუსიკა თქვენი თანამგზავრია. ამას მეტყვის თქვენი პროფესიაც. Das Այդ մարդած მუსიკას მე ბავშვობიდან მეზიარებ. 2 წლისავე არის დამწყებული მეცადინეობა. და 3 წლისა უკვე ბათუმის კულტურისა და დასვენების პარკში ვიყავ ნაცრობა. გავედი სცენაზე და რა ვიცი, მის შემდეგ ჩემი საყვარელი მუსიკა არის პროფესია და ძალიან მიყვარს ეს პროფესია და ალბათ ბოლომდე დავჭები ამ პროფესიის მატარებელი. მუსიკის სამყაროში შესული ადამიანი თქო სხვანაირი ემოციების, ბუნების ადამიანია, სხვანაირად უყურებს ამ ცხოვრებას. თქვენ გრძნობთ ამას? არ გიცნობ. რა თქმა უნდა. აი მაინც როგორია ეს ბავშვთან დაინახეთ საგანი რაღაცა. ხელოვანი ყოველთვის სხვადასხვანაირად ამიტყურებს. ხელოვანი სხვანაირად ამიტყურებს. ფიქრობ განართებს ყოველთვის სასხელებს. როდესაც ადამიანი ხელოვნებას ეუფლება, მის რომელიმე დარგს, მას შეუძლია კიდევ დაუშვათ ხარკობს, დაწეროს ლექსი. აი თქვენში თუ არის ესეთი რომელიმე რომ შეუძლია ლექსის წერა, ხარტვა. პირველად ლექსის დაწერა ბათუმის ცისფერმა წავიდა. შემდეგ ეს იყო მაშინ, როდესაც კონსტიტუციის დღეს მასწავლებლების დღეს და ზაზაობის დღეს ესწავლოს. ერთად ზეიმონდა მთელი ქართლის ლარი. შემოდგომის პირველ კვირას მაშინ პირველად ვინახულე ძამის ხეობა. ფამას კეთლის სომელი კოშკი. ღვთისმშობლის ტაძარი. ნახულით მოხიბლულობა. მინდოდა ჩემი მართლად გამომეცე შთაბეჭდილება. პირით ადრე სამსახურში მოსვლა დავიწყე ფიქრით და დამიწერა რაღაც მუსიკალური ნაწარმოები. მაგრამ ლექსი არ ჰქონდა. ამიტომ ლექსის წერას დავიწყე. თუ გაინტერესებს წაიგდო. საქართველოს მზეულ ლამაზებსო, ხორბუდებო, არწივნოდო მზეწვია. კურნალის და ფანმაცეთის სახე ითვანას კეთრის საზეიმო პეწვია. შორს გაისმა ზაზრთხელი სახელი. მაგალითიდან ერთადერთია, კარგი საქმე უკვდავია, მაგრამ ის დაასეთი შემოქმედი ღმერთია. უკვდავია ზაზარ შენი სახელი პატარების ხმა დიდების მხარ და მხარ. შემოდგომის ლამაზ მზეს ღალმოჯოს და სამზეიმს ციხეორ თხა. ალბათ ყველას გეყვარებათ საყვარელი კომპოზიტორი, გექნათ საყვარელი ნაწარმოები. ციტა საყვარელი კომპოზიტორი, რა თქმა უნდა, ყველას საყვარელი. აი რო არ ვთქვათ ეს კომპოზიტორი და თქვა რომ მეორე არ გიყვარს ის ნაწარმოების გარეშე, ასეც არ არის. შეიძლება მაგალითად ბეთჰოვენი შეიყვარო მარტო თავის ნაწარმოები და შოპენი გადაგვერდო თავისი შესამჩნევი ვარსებით, ნუ რა თქმა უნდა, ახალჩივად შეიძლება ფონდის ადამიანს. მე თვითონ მაგალითად ნაწარმოები მომწონდა ესე ყველა სხვადასხვა კომპოზიტორისა. ხო, ახლა ნაწარმოებზე ჩამოვარდა ლაპარაკი და რაღაცა დავუκრათ რა. კლასიკა. დაკომპლექსდით უბრალოდ, კამერის წინ დაკომპლექსდით. არც ვიღებ ჯერა. არ ვიღებ.
ადამიანს უჭირს საზოგადოებასთან კონტაქტის, ცდილობს დაუშვათ ისე ხელოვან ადამიანთან კონდეს ურთიერთობა და პირიქით ეს არის უშუალო ხალასი. ადვილად ამყარებს სხვათან ურთიერთობას. ალბათ მგონი რომ ძალიან ადვილადაც უნდა ამყარებდეს ადამიანებთან კონტაქტს და სადღაც განსხვავებული ადამიანიც არის, იმიტომ რომ ის ხელოვანია და ამიტომ მე ასე მგონია რომ არც შეიძლება რომ ხელოვანი არ იყოს განსხვავებული ადამიანი თუ ის ნამდვილი ხელოვანია თქო. გამოცდილების პირობებმა მეტნაკლებად ჩვენში ჩაკვირა რაღაც ხიმხიარება, მაგრამ მაინც ალბათ უნდა ვიყვეთ ერთმანეთთან ახლოს, არ უნდა ჩავიკიდოთ ჩვენ ნაჭუჭი და ესე ჩვენი ცხოვრება ჩვენ უნდა გავილამაზოთ. როგორ ფიქრობთ? აი რით შეიძლება გავილამაზოთ ჩვენი ცხოვრება, ეს რა გადაგიქცევთ? მათ ხოლმე შემთხვევა ერთ-ერთ დავშთამდელი შეკრებება პედაგოგია დაგეკრიათ გემხიარულებია სკოლობრივი საზრდოა ჩვენს. და თითქოს ეს ყველაფერი გავიწყებთ თქვენ ცხოვრების პრობლემებს. ისიც ჩვენ არ შევიწყდით. ეს ყოველდღიურია ჩვენთვის, როგორც საკვები საჭირო ადამიანს, საჭირო მუსიკაც და ჩვენთვის მეცხოველეობის ხალხისთვის ეს საავადმყოფო. შეიძლება დავუშვათ ერთი დღე არ დავუკრათ და ისე გავიდეს ეს დღე. ნამდვილად რა. სახში ინსტრუმენტი არის და შეიძლება სახში ვერ მოიცალო, ხო, მაგრამ აქ რომ მოვართ, მაინც თავისთავად თავიდან ვაყურებ როცა არის რომ აქცალი ახლა მაინც დიასახის არ არსებობს რომ ღამე დაძინების წინ რაღაც არ დაუკრა და რაღაცით არ შეივსო თავი, იმიტომ აი მთელი დღე რაღაც გაკლია. არ შეიძლება რომ არ დაუკრა და ისე დაწვე. თუნდაც უბრალოდ რაღაც. და ბავშვი სამურთიერთობა განიჭერთ რაღაცნაირად განიჭერთ. რა თქმა უნდა, დიკანი მოსავლია მეთოდებს და მოხდომაჩის მუშაობა, იმიტომ რომ ბავშვები ძალიან მოყვარს. თავისთავად მასთან მუშაობა ჩვენი დიდი სიბიძეა. და ის დახარჯული იმაზეა, მაგრამ თქვენ ბავშვად კაკეთილად გიბრუნდება და ეს ადამიანი ჩვენი მოსწავლე ჩვენი აფასებს ჩვენს ამას. ჩვენ ხედავთ უკვე რაღაც და ჩვენი მიზანია. და ამ მოხდა ბევრი თქვენი პედაგოგები ხართ ასპილების სამსამის სკოლაში. ის და ახალგაზრდა კოლექტივი ხართ. აგერ ჩემი აღზრდილია ხალხთა პედაგოგი. ძალიან კარგი. როგორც მოსწავლე ისე შეიძლება საერთოდ პედაგოგი ჩემი ყოფილი პედაგოგია ლამარა. აი თქვენ ირმა ხათუნა ის ხომ არ გიგრძნებ დავშტის არ მოხერხდება თუ პირიქით თქვენ ეს შეცდებული ხარ. არა, პირიქით ეს ალბათ პირველად შემოსვის დიდი სიხარულიც არის ჩვენთვის ეს და ჩვენი მოსწავლეები ისე ჩვენ გვეუბნება ჩვენთვის ეს ძალიან დაბადება მეორეც დაბადება ძალიან სასიხარულოა შენი აღზრდილი იგივე შვილი ვითასი მოსწავლეს შენი აღზრდილი შენი ის აი ჯერ უბრალოდ ისეც რომ შეხვდება დიდ სიყვარულსა და იმას განიცდი და მე თუ სკოლაში შემოგვიდა ისე რომ ჩვენი კოლექტივი ძალიან ფაქტურად ჩვენ ნაშრომს ოქროли მოსწავლეები ძალიან მისდროებით ხელოვნებიდან სხვა სამყაროში გადამნაცვლეს და ვისაუბროთ დავშეთ სიყვარულზე. როგორ ფიქრობთ რა არის სიყვარული? სიყვარული იგივე ხელოვნება თუ საგრძნობა? სიყვარული რაღაც სიყვარულის გარშე ვიცხოვრებთ სიყვარული სიყვარულის შეგიძლიათ სიყვარულის რა თქმა უნდა სილამაზეც თავისთავად დაკავშირებულია და ეს თქვენ სხვანაირად დაინახოთ შეგიძლიათ სხვანაირად დაინახოთ სიყვარული აღიღოთ თქვა სილამაზე სიყვარულთან ურთიერთობაში
აი თუნდაც გინახიათ ლამაზი ხე, ლამაზი ბუნების წამტაცი სურათი. მით უმეტეს ხილობას მეგონი არ გამორჩება ეს. სულის მეტნაკლებად ჩვენმა ცხოვრების უმეტირობებმა ალბათ მუსიკალურ შემოიხედა ბევრი პრობლემა დაგვიტევათ, მით უმეტეს რომ ძალიან კარგი ბაზა გაქვთ, საკლასო ოთახების წინაპირ ფუნქციას. პრობლემები ალბათ ყველას ცხოვრებაში იმდენი აქვს, ალბათ ჩვენს თითოეულ თანამშრომელს და თითოეულ პედაგოგს. ის ყველაფერი გამოწვეულია იმ რთული პირობებით, იმ რთული ცხოვრებით, რაც დღევანდელ ცხოვრებამ მოგვიტანა. საზოგადოებაში ჩვენთვის პრობლემა ახლა ბევრი ის არის, რომ პირობები ისეთი, როგორც უნდა გქონდეს სამუშაო მუსიკალურ სკოლას, ბევრი გვიშლის ხალხს. ბევრს გვიშლის ბევრი გვეშლება, ბევრად გვეშლება ხელი ზამთრის კაცრ პერიოდში. განსაკუთრებით უსინათლობა, განსაკუთრებით სიცივე. ეხლა საუბარში იყო ასეთი სიტყვები, რომ ჩვენ ვილამაზებ ჩვენს ცხოვრებას, ერთად ყოფნით რაღაც და რამე გვილმოსაბამარს ხომ არ გაიხსნით. რაც ისე მუსიკალურად გონცხოვრებიდან. კონცერტებს, რომ ვიცი რომ არ აქვს შემოქმედებით ჯგუფი, არ არის კონცერტებს გადადის. უბრალოდ ჩვენი პედაგოგები, ჩვენი შემოთ ის პედაგოგები შეიძლება არ იყვნენ, მაგრამ ძალიან ეს შეეწყვეტა ალბათ. აი ვისა. სიყვარულის და ხელოვნების სილამაზე. აი ასეთ რაღაცას უწევს რა ამასთან თქვენ ვიწყობა მაგრამ აი ეს მუსიკა ხო და Oh
12 მაისს ჩავატარე. ძალიან ბედნიერი დღე იყო ასე რომ ვთქვათ, ჩემთვისაც და მშობლებისთვისაც, მოსწავლეებისთვისაც, მე მგონი სკოლისთვისაც რა თქმა უნდა ახლა. მოსაგონარი ყველა სხვა პედაგოგებსაც გავუკეთებიათ წინა წლებში აქ ესეთი შემოქმედებითი კონცერტები თავისი კლასისა რა თქმა უნდა. ისედაც კიდევ თუ რამე ღონისძიებები ტარდებოდა ჩვენ პედაგოგები ყოველთვის მონაწილეობდით. მოსაგონარი თავისთავად ხადი ალბათ ასეთი დღეები ვერ გვექნება. ჩვენ ისევ დავუქმდათ ერთ-ერთ მაგრამ მხოლოდ ერთია. გამოყოფილი სიყვარული ერთია. მაგრამ მე ვიყავ აქვს მოულოდნელი და განწყობილების. სიყვარული მტკიცია როგორც სიკვდილი. მაგრამ სწორედ როგორც მე. და უსიყვარულოდ კიდე არ შეიძლება ადამიანმა იარსებოს. მაშინ უნდა ყოფოს გავს ადამიანი, როდესაც სიყვარული არ გამოსწია. სიყვარული ვისაც არ განუცდია, იმას აღწევს ხოლმე. აი ესეთი კონიუს მომიერს. მე მგონი ამით ახლა. სიყვარული შეუძლია. სიყვარული მაგრამ მე მაინც მგონია თუ პირველი სიყვარული ამიტომია, იმიტომ რომ ის არის ძალიან ისეთი უანგარო და ამიტომ ის პირველი არასოდეს არც გამწდება ადამიანს. მე ასე მგონია. ეს პირველი სიყვარული შექმნილი სამწუხაროდ არ აქვს, მაგრამ მე მგონი რომ ძალიან ბევრი ოჯახია, რომელიც სიყვარულით იქმნება, მაგრამ რამოდენიმე თვეში იმსხვრება. მე არ მაქვს სიყვარულით, მაგრამ მე შემიძლია ვიამაყო ჩემი ოჯახით. დავიცი, მე ასე მგონია და როგორ ვფიქრობთ, გარისთვის ოჯახი უპირველესად სამსახური? თუ ორივე ოჯახი. გარისთვის შეიძლება საზოგადოება ოჯახი და შვილი. კარგი მეუღლე და მამაზე შვილი სამსახური დედა. თუ პარალელურად შეუთავსებს საზოგადოებრივ საქმეს პარალელურად, right? ხომ არ დავშტეთ თავისი რომ ადამიანი ბრძანდება. ხომ არ გიჭირთ დავშტეთ აი ოჯახთან ურთიერთობა და თან ეს მუსიკა და აი მეუღლე შვილები გეხმარებიან და თქვენ გრძნობთ ყოველთვის რომ ხეხილოვანი ხართ თუ არა. მე მგონი ოჯახში ყოველთვის ვერ იბრძნობ მაგას რომ შეხელოვანი ხარ. მაგას მეტნაკლებად არ ვფიქრობთ. მე ასე გამოდის, რომ ეს ხო ჩვენი რა თქმა უნდა მეორე ოჯახია. აი უკვე ბავშვებთან კონტაქტში აქ პრობლემაა, ახლა იცით რა, ოჯახში თითქოს ძალიან ძნელია, ცოტა რომ იგოდნენ რომ ყოველთვის რო ხჩებ ხელოვანი ხარ. ეგ თითქოს პანიცები ხდება. ეგ რა თქმა უნდა ახლა შეიძლება ყველას არ დაახატინოს, ხო? ოჯახთან არ ხო მოდი რაღაც უბრალოდ დამიხატო, ხო? მაგრამ ყოველთვის ეძახი მიდეთ და დავიკარგეთ. ეს ყოველთვის სიარულებს. ალბათ ვფიქრობ, ცხოვრების მიზანი ეცნება სული, ესე გეცემა და გინდა. ნატრუგაში შვიდობა იყოს. ხოლოს თავის მომავალი შვილები შვილობაში ჩვენი წარსული როგორ გონდება წარსულში უფრო
რაცხოვრება ქონდა ჩვენ ბავშვებს. ყველაფერი აკეთებდა, ყველა დედას, ყველა ოჯახს, ყველა ადამიანი იმასაც ცდილობს და ფიქრობს, რომ თავის შვილებს ქონდეს ის მომავალი მაინც, რაც თვითონ გამოუცდია. ყველაფერი აკეთებდა ჩვენ მომავალ შვილებს, ბავშვებს, ყველაფერი მშვიდობა იყოს ის მთავარია და ჯანმრთელობა. ეს კარგი, მაგრამ აი პირადად თვითონ ადამიანს ხომ აქვს რაღაც პატარა ნაწილს, რაც დავშოთ ისე სკოლიდან, ისე სამსახურიდან გამომდინარე და პირადად ცხოვრებაში. ხო, ნამდვილად გარეშე ალბათ არანაირი ადამიანია, ეს ყველას აქვს რაღაც მეთორა ხო. რა თქმა უნდა, ყველა დედას როგორც თქვა იმ ოჯახი და შვილების კარგად ყოფნა. მე მაგალითად მქონდა ნატვრა და ამის რო და ჩემი შვილი მოეწყო სტუდენტია წერს. იგი ბედნიერება. ძალიან ხო ეს ნატვრა ერთადერთი რომ შვილს დააყენებ თქვათ გზაზე. დანარჩენი ახლა ნატვრა ამ ნატვრაში კიდე ორი ჩვენი ყველა ქართლის ინტერესების პირველში შვიდობა ერთიანი დამოკიდებულია საქართველოს თქმა უნდა. პირველ რიგში შვიდობა და ამ შვიდობის მერე აეწყობა ეს ნატვრა იქნება სული, იქნება უსწრებელი და პირადული მერე თვითონვე აეწყობა. თუ შვიდობა არ იქნება, რა თქმა უნდა, ხო არც ის სული არ იქნება, არც ის უცნება და უსწრებელი. პირველ რიგში შვიდობა. ყველაფერი აუსწრებელი და ჩვენ
სასიამოვნოდ პრინოგენებებთან ერთად ალბათ კურიოზებიც არის თქვენ ცხოვრებაში. გასაკეთებ. მოგეცით მეორე. ქალთასარის საერთაშორისო დღე რომ მოყვება მათი. ყველას კარგად გახსოვთ. მქონდა ასეთი შემთხვევა დაემთხვა დასვენების დღეები რომლის პერიოდში და მომდევნო 2 დღე სამუშაო დღე არ იყო ჩემთვის. მოვიდა ერთ-ერთი მოსწავლე. უკითხი ვარ სასწავლო ნაწილის ოთახში, არ ვიყავი უთხრეს რომ არ იქნება ეს 2 დღე და შემდეგ დღეს იმუშავებს. რა გინდოდა შვილო შეეკითხნენ და არაფერი აი მან მასწავლებლებს პადარკა მოუტანეო. ესე ისაა მაგნახო საწაიღო ეს ბავშვი მოვედი შემდეგ დღეებში და მეუბნები თუ მან ერთი ბავშვი კითხულობდა და ესე პადარკაი მოუტანე მანმა მასწავლებელსო და მე და რა იყო გოგო ესეთი პადარკაიო რომ ეს ბავშვი ასე გაცხადებულ არ ვიცი რა თქვა მართლა არ ვიცი რა იყო დღესაც არ ვიცი რა პადარკა იყო ჩაიერა შემოვეთეთმა კურიოზი პადარკა ერთი სკოლასთან დაკავშირებით იყო მეორე კლასში ვიყავი აქ სწავლობდი და რენა მილიცკაური მასწავლობდა მეშდები სასწავლო ნაწილი იყო და გამოცდა გორჩეულობრივად გავედი გამოცდას და მაინც ბავშვის სიაში მაგერა არის დავუკარი და ერთი მომენტი ისეთ დღეში ჩავარდი აღველდი რომ ვეღარ გავიხსენე უცბად გამოტოვა ის მონაკვეთები და გავაგრძელე ჩავედი ბოლოში და მოკლედ დავამთავრე რა ეს არაფერი გამოვედი და მე რეგედა ჩემს ეუბნება ეს რენა რომ აი მერი ცოტა მოსული აქცენტით ლაპარაკობდა ხოლმე აი ქალბატონო მერი რა გააკეთა იცით თქვენი მამალა რა გააკეთავ და ესეთი სიაშმაკე ესეთი პატარა ბავშვი სამე არ მინახია იმ ხელა მონაკვეთი გამოტოვა დაავიწყდა გამოტოვა და ისეთი მოხერხებულად გადააბა და ჩაამთავრა ორი სახტაბღა დავრჩია ეს მერე ეშმაკი მან კურიოზი მეც აქვს ეს არ შეიძლება კოლექტივს ამოხს კოლექტივი კიდე გოში გეივა ეს იყო საზღვარგარეთ იყო ეს დაპლანიჩი დავიწყეთ ახლა ვერმერში სიმღერა ჭედიო ამას და ისე იყო ყველა დაღლილები ვიყავით მეორე მოქმედება დაიწყო და ამ დროს აირია ხმების ასწავლა ხალხი მსმენელი გაუყო და რაღაცა ხმები წავიდა სასწაული ხმები და ამ დროს ჩვენ მოხენგვარი შალომის გაშალი ხიები და უცებ მოწყვიტა და ეს ხალხი წამოიშალა ესე და ბრავო ვის გოგოები უკვე ცუდად ვიყავით ამის შემდეგ ძალიან ეს იყო ჩემთვის რა დავიწყებული კურიოზი ალბათ კარგი საგონებად დარჩა როგორ ვფიქრობთ რამდენი მეგობრები შეიძლება ყავდეს ადამიანს და საერთოდ რა არის როგორ იქნება სულიერი ალბათ ერთი სულიერზე თუ იქნება მაგარი და ისე მეგობარი მე მგონი რომ რამოდენიმე უნდა ყავდეს მე ასე მგონი სკოლის მეგობარი სამსახურის მეგობარი რამდენიმე ცხოვრების მეგობარი შეიძლება მეზობლებში წავდეს რომ ისეთი ახლობელი მეგობრის ღალატი ყველაზე საშიშია ჭირში გამომიცნობს და მეგობრს განხარეთ ალბათ ყველას ცნებია ყოველას ჩვენ არ ახლა მეგობარი თავის სახელი შეესწრება არ უნდა იყოს რა სწორდეს რაღაცეთ მეგობარი ყოველთვის ჭირში და ხილში როგორ მიგაჩნიათ თქვენ ცხოვრების თანამგზავრი ეს უფრო გასათხოვებს რიგში უნდა იყოს დამოუკიდებელი რა თქმა უნდა ერთგული და ოჯახის მოყვარული წარმოიდგინე
ცხოვრების განმავლობაში პირველ რიგში კარგი ადამიანია. კარგი რა. როგორ? კარგი ძალიან გაცვეთილი სიტყვა, აი ცოტა დაკონკრეტებას მოითხოვს. სულიად მდიდარი სულიერად ადამიანის მეგობარია. გათხოვებით ბრძანდებით და პროგრამ წარმოგედგინათ ასე თქვა დიდალო მომაკაც თქვენი მეუღლები არიან ისეთები. აი ოჯახის ერთგული და სოფლის მოყვარული და თავისთავად წყალი ეხმარებით. ძალიან დიდი მეუღლე. კარგი. ну რა თქმა უნდა ეს იშვიათებია თითქოს უკვე ხო ძალიან აი მანეს მისაიღოს თითზე ჩამოსაფრისი მაგრამ ჩვენ მაგალითად ჩვენს კოლექტივში არა ყავს ასეთები ჩვენ ყველას ნამდვილად კარგი მეუღლებით ყავს და ოჯახის ისე ქალებზე ძალიან მეტი დამოკიდებული სხვადასხვა ალბათ ოჯახური გარემო სანდორებში ტრიალური ალბათ ვიყავს და მithumetes თუ კარგი მეუღლეები ხართ ეს უფრო დიდი სიხარულით გეთით আমি чем কালেকশন পুরো উঠছ বেদনিয়ে কালে আবার আমি আর মজাতে আপনি দেখেন বেদনিয়ে বাসি ყველაზე მეტად ადამიანს შეასწავლეს და შემდეგ ცხოვრებაში. ჯერ ადამიანს სულიერად ძლიერი უნდა იყოს. ძლიერი ადამიანი არა. იმას ყველანაირად მომავალი წინავს და ყველანაირად ცდილობს ის ყველასთვის კარგი იყოს. ყველანი მაგალითად ბრძანდებით, სილამაზის ტრფიალები, ყვავილების მოყვარული, რომელი ყვავილები მაგრამ ყვავილი თავისებური პრობლემაა. ჩემს ეს მაგალითად ყველა ყვავილი მაინც ყვავილია. ხო? ყველანაირ ყვავილს ყვავილი. გამორჩეული. See you, man.
მგზავრი გახდა.ას როგორ მოხდა თქვენი არჩევა თქვენი პროფესიიდან გამომდინარე? მე პერიოდში თვითონ პედაგოგმა მირჩია, რომ ამ განხეთ ჩამეტარებინა სპეციალურად ამოხდა და გავყოლოდი. ეს სპორტის არა, მე შევით არა, საბავშვო ბავშვი ბავშვებს მე 4 წლის პატარა ასწავლეთ ხონდა დირიჟორობდი ხარ. დირიჟორობაზე რა მოგახსენოთ, მაგრამ მე როგორ გადასარევი მასწავლებელი მყავდა გორში დამთავრდა მუსიკალური სკოლა. ძალიან შესანიშნავი. ისეც მიყვარდა მუსიკა ოჯახშიც. ძალიან თითქმის მუსიკოსები არიან, ნუ ეს ოფიციალურად არ მასწავლებელი და რაღაც არა, მაგრამ სიყვარული დიდი ქონდა. მე უკვე მე თვითონ ძალიან მიდოდა, რომ გაყოლოდი მუსიკას. მე ციტყენს მატებდი და 2 წელს ავედოდი სასწავლო ხელოვნებას. დედამ დაიწყო ჩემთან ერთად მუშაობა, 13 წელიწადი ცენტრში ჩამოვყავდი ბათუმის კულტურისა და პროკავშირის და კულტურის დასვენების სასახლის ცენტრზე. და იქიდან მოყოლებული მე ბავშვობიდან ვეროდი ქალაქ ბათუმში ანსამბლი დეხუდასთან სოლისტი ვიყავი და იქიდან მოყოლებული მუსიკა გახდა ჩემი პროფესია, საყვარელი პროფესია. მეც გავითავისე. მისაბაძე პიროვნება და ყოლეტანის დისკი მოხდა და ეს სოციალური დამსწრების ამოსის ისტორიაზე გამოგიყვანა. მაგალითად, დედამ ჩამოყალიბდა სიკვდილის დისკი. მე ძალიან მოყვარდა. ის რჩევი და მომდევნო მოწოდებით მომდევნო ჩანეგლა და ესეც სიყვარული მე მგონი რაც არ გინდა იმას ვერავინ ვერ შეგაყვარებდა ვერც ვერ გეტყვით რომ აი ზამაინც აი იმ გზაზე წადე სიყვარულით კი მეც მაგალითად ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან მაგრამ აი სასწავლებელში სკოლის სასწავლებლში სწავლობდი მე იქ ყავდა გადასარევი პედაგოგი რომელმაც აი თითქმის სულ შეატრიალა რა ჩემში აი ეს სიყვარული უფრო მუსიკისადმი. Ну, ალბათ პედაგოგიდან დაწყებული. შეიძლება უყვარდეს, მაგრამ ისე მოხდეს მე იმ ბავშვის სწავლა, რომ საერთოდ სულ შეჯავდეს მე ეს ახო პედაგოგიზე ძალიან ბევრი მე სკოლაში ძალიან ბევრი პედაგოგი გამოიცვალე. 7 წლის განმავლობაში ალბათ 6 პედაგოგი გამოიცვალე. მაგრამ ყავდა ძალიან კარგი პედაგოგი იყო სისანა ტრაშელაშვილი მე-4 მე-5 კლასებში ვასწავლე და გადასარევი პიროვნება იყო თვითონ როგორც პედაგოგებსაც და ისედაც ძალიან ჩემთვის როგორც ბავშვი და მოსწავლე მაშინ რაც ეს მუსიკის ნიჭი ეს ნაბადია საერთოდ ადამიანზე დაიწყობ მე ნიჭიერი და ზარმაზია არ ამჯერავს სიტყვებს როცა ნიჭი გაქვს არ შეიძლება ამ ნიჭმა მოგასვენოს არ შეიძლება, ну, უნდა გამოამჟღავნოს ნიჭი, აი ბუნებრივად. თან მუსიკის ნიჭი განსაკუთრებით ისეთია, ну, ყველგან ნიჭი გამხატვრობა იქნება თუ რაღაცა. აი ნიჭმა არ შეიძლება როგორ ნიჭიერი იყო, ლექსის წერა გინდოდეს და ის ნიჭი შენი ლექსში არ გამოხატო. ესა გამორიცხული, არ მინდა ხოლმე ამ სიტყვას, აი ნიჭიერი და ზარმაცია. აი როგორ შეიძლება შენმა ნიჭმა მოგასვენოს? შენ ნიჭი უნდა გამოამჟღავნოს მუსიკა, შეიძლება რაღაცა ვერ დაწერო, მაგრამ ну იმღერებ რაღაცას გა. ისე მან უნიჭოები უფრო მეცადინები არიან და არა, მართალია აქტიურები არიან, ვიდრე ნიჭიერები. მე ნიჭზე მაქვს გამართულებული, მაგრამ ნიჭიერი და ზარმაცი. არა, იცი უნიჭო ადამიანი არ ებადება ალბათ, ხო ყოველს რაღაცა ისახს. აი იმ ნიჭის გაღრმა მე ამას ვთქვათ მე და განაპირობა. ნუ თავის თავად მე თავად ნიჭი არის. მიხვდა და გამიშავდა. სულ პატარა ვიყავი სამბავშვებიდან მოვიდოდი, იწრომეთი მაშინ არ მქონდა ეს იყო ალბათ 50-იანი. დავჯდებოდი და უკავდეს კალს, იმდენად დიდი იყო ჩემი. და სკოლაში როცა შევდიოდი, ბებია მოსაუბრები, წავდა მოსკოვში, ჩამოვიდა ნამტო. ინსტრუმენტის შემოტანა იყო ჩვენს ოჯახში და მე მას იმ წუთში არც მე ნახა მაშინ. იმ წუთში დავჯექი და დავუკავე. განციფრებული მსმენელები, ავტორები, ვაცები ჩემთან.
ამის შემდეგ შევიყავ. ყოველთვის ვცდილობდი რაღაც შემეთხსა და დღესაც დიდია რა მუსიკა. მაგრამ მეტნაკლებად ვერ განმახორციელებს. კომპოზიტორი არა, მაგრამ ჩემთვის რაღაცა ჩემი შვილისთვის დამწყება. ლექსით სიმღერად სამთში ის ჩამოწერილი არსებობს რადიო კომიტეტში, ტელევიზია მაშინ არ არსებობდა, რათა ჩვენ ბათუმში ცხოვრობდით. მაგრამ თუ შინაგანად გაქვს დახვთით ბოძებული ყური, არ შეიძლება იმ მასთან მოგასვენოს და არაფერი გადაკეთდეს. ნამდვილად შინაგანი უფრო უნდა სჯაროდეს. არიან ჩვენთან მოსწავლეები დადიან, რომ მარტო იარო მუსიკაზე, არ უნდა იმას იარო, მაგრამ რაღაცის გამო რომ იაროს. აი ასეთი ბავშვის მეცადინეობა ჯერ პედაგოგსაც უჭირდა, ახლა როგორ შეიძლება იმ ბავშვს თქვა, რომ აი ეს ბავშვი ნიჭიერი ბავშვია, მაგრამ ზარმაცია. და არის საპირისპირო და ბავშვი უღია სკოლის განათლება, მაგრამ ის კი გადასარევად მღერი და თვითნასწავლები ძალიან ბევრი არიან. გენები უცნობია. და მაინც ხელოვნებაში ყოველი ადამიანი უფრო სხვანაირი გრძნობების, ემოციების თქვენ გრძნობთ, თქვენ ხართ ესეთი. ადამიანში მეტნაკლებად ხელოვანი რომ მეტად უფრო ემოციურია ამას მეტად შეიცნობს ხოლმე უფრო აღიქვამს და სხვანაირად თვალით უფრო კეთილი და უფრო თბილი თვალს და ალბათ შეიძლება დავშეთ იყოს სურათ, მაგრამ იმ სურათში დაინახოს ისეთი რამე თავისი თვალით, სხვანაირად შევიდეს, კი, ასეთ შეიძლება. მუსიკოსი პროგრამათან ვიდრე სხვა ნახული და თქვენ ახალგაზრდული კოლექტივი ერთმანეთს შექმნას ერთმანეთს ხარში უდგეხართ ერთად იზიაროთ თქვენს მწუხარებას ხმასთან დაგიყვანოთ მაინც კი სიხარობს და ეს ალბათ დამსახურება რა ჩვენი დირექტივი და ერთმანეთს პატივცემა სიყვარულია კოლექტივი გვაქვს ერთია. არ არსებობს, რომ ერთმა გაიზიაროს ვინმეს ჭირი და უხინი ვთქვათ და მეორემ არა. ეს ყველა ერთიანად განიცდის და განსაკუთრებით ძალიან დიდი სითბო. აი მე მუსიკალურში მისწავლია პირველი კლასიდან დავამთავრე სასწავლებელი მუშაობ უკანდი წლებია და ასეთი კოლექტივი, როგორიც აი ახლა ამ წლებში გვაქვს. ქალბატონი კეთინოს და ქალბატონი მარნას პერიოდში, რა ვიცი, ასეთი კოლექტივი ალბათ არ ყოფილა სამუსიკო სკოლაში. და მე მაგალითად პირადად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ კეთინოსაც, ქალბატონ მარინასაც ჩვენი ასეთი სითბოს გადმოცემისთვის და აი სამაგალითო მაპატიეთ ცოცხალი საუნჯერო შეიძლება ითქვას ადამიანზე აი ასეთები არიან ისინი. სითბოთი და სიყვარულით რომ განიმსჭვალებიან ალბათ ყველას მოსწავლე იქნება, მშობელი იქნება თუ პედაგოგი იქნება. და მარტო იმას ფიქრობენ რომ სიკეთე აკეთო. ჩვენ ყველა ძალიან გვხარით ხოლმე სკოლაში მოსვლა თანამშრომლობა. სამხულის საფრთხეები როდესაც გვაქვს, ასევე პედაგოგებსაც, როგორც ბავშვებს. ну, ერთმანეთად რა თქმა უნდა, ყველა მოდივართ შეიძლება დაგვარად გინახულოთ ერთმანეთს, მაგრამ აი ალბათ რო არა ყოლოდა ასეთი დირექცია, ხოლმე სკოლაში არც მოსვლა მეგონი არავის არ მოხარდება. ასე ორანაირ სამსახურიც არ უნდა არსებობდეს. უწინ თავი ადმინისტრაციული ხასიათი და ჩვენი დირექციას აქვს იმისი შესაძლებლობა, რომ შეუქმნას ის კოლექტივის ასეთი შესაძლებლობა, რომ აი ამ სკოლაში მოსვლა ყველა პედაგოგს ვიხაროდეს. და ესე იგი არ ვითვლით, აი წუთებს და იმას, რომ ვინმე როდის წავიდეთ ახლა სახლში და როდის მოვრჩეთ აქედან და აი ერთი სული რო გქონდეს უტყვია. ძალიან რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ უყვართ, ჩვენ უფრო მეტად რა თქმა უნდა, ჩვენ დირექცია ძალიან უყვარს და პარტიასაც აღწევს და იმათგანაც ძალიან ყურადღებით ვართ. მას ყურადღება თვითონ გვასწავლეს. ბევრი რამების არიან უკვე ძალაუნებად, რასაც პატარა ბავშვი, რასაც უყურებ, პატარა ბავშვი იმას ისეთი იცი, ხო? რასაც პატარა ბავშვი, რასაც უყურებ, სითბოს და სიკეთეს ძალაუნებად. და
სხვა ხალხს ესწავლებს და ენერგიით იმედით სავსე სწორედ მოყავთ ბავშვებთან. აი მომავლის გეკმები რა თქმა უნდა კონცერტის გამართვას ან რაღაც საღამოების მოწყობას. მომავლის გეგმა ძალიან ბევრი იქნება სხვა წლებთან შედარებით, ალბათ ასეც იქნება. ყველას ჩვენ პედაგოგს მე მაგალითად ვამჩნევ, რომ სულ სხვანაირი ენერგიით მოვიდეთ სკოლაში. ეს არ ვიცი რაზეა დამოკიდებული, რამ განაპირობა, ალბათ რაღაცა იმედმა, რაღაც მომავლის სიხარულმა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჩვენი პედაგოგი ძალიან თელ ძალებს მოიკრებს, თელ ძალას მისცემს იმ მიზანს, რომელიც მათ ჩაფიქრებული აქვს. ალბათ ყველა თავის თავს გამოაკლეს. ჩვენ თუ კი რამეა ჩვენზე დამოკიდებული, როგორც ესენი ამბობენ დირექციაზე, მე და გაბატონო მარინა ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი სიყვარული და სიტყვა მე მგონი გამოვამჟღავნეთ, ალბათ თვითონაც ემჩნევა თვითონ პედაგოგს, რომ აი ეს დიდი სიყვარული და დიდი ადამიანობა გამოემჟღავნებინა ზოგს თავისი ბუნება, ალბათ ცოტა ისეთი მოგზაურებული აქვს, ისეთნაირად არაჩენენ, როგორც თვითონვე არიან. ალბათ ყველა თავისი სიხარული და ბედნიერება ყველას დაკავშირებულია ამ სკოლასთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს თითოეული პედაგოგი თავის სიტყვას იტყვის. ეს მოსწავლეების არხში იქნება თუ თავიანთი თავის გამომჟღავნებაში. მე იმასაც ვიტყოდ, რომ ხელოვნები არიან, ესეთი ხელოვანი ხალხი სულ სხვანაირად ყურადღებას საჭიროებს, სულ სხვანაირად პატივისცემას საჭიროებს. შეიძლება ისინი სულ სხვანაირად ფიქრობენ, მაგრამ გამოვდეთ სულ სხვანაირად, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ესენი ეცდებიან თავიანთი გამომჟღავნო და ეს თავისი პედაგოგის სახელია და არც შერწყმენას ელაპარაკი არ შეიძლება. პირიქით უფრო მეტად გამოიჩინოთ და მეტად გადაეცეთ ის სიყვარული, რაც თვითონვე საჭიროებენ მოსწავლეებისათვის. ქალბატონები ასეთ ნამდვილად სამში. როგორ მე გაჩნიათ, ყველაფერი სტრესით ჩიტონა არის და ჩვენ ბოლოს ჩვენ ტრადიციული ხარისხობრივი თვითონ და საერთოდ ეს კაფეს. ნამდვილობაში ალბათ პირველ სკოლის უნდა იყოს კარგი დედა ქალში და უნდა იყოს პატრიოტიზმი, ყველაზე უმეტეს, ყველაზე პირველი, უნდა იყოს ერთგული მეუღლე, კარგი დედა. და ალბათ ყოველ ამაზე ვინც არ არის დედები ძალიან კარგი დედა რო აი დედები გამხდარიყვნენ და ყოველს რა ვიცი კარგად მეცხოვრეს. მართლა ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს, ხლა არ შეიძლება ყველაფერზე ვერ ვილაპარაკებ დაწვრილებით აი ესე, მაგრამ რა ვიცი, დარჩენილი ყავით პედაგოგებად, აი მართლა რომ იმის გულში არ მოსულიყავით, აი რაღაცა ხელფასი და აი ესეთი. ალბათ რომ აი ბავშვთან რო გინდა მუშაობა, აი ვიტყვით ხოლმე რომ თქვათ აი აღარ გინდა მუშაობა, დავანებებ თავს არც, მაგრამ აი ვერ მიდიხარ ბავშვს ვერ ტოვებ, შეიძლება თქვათ ბუღალტერი ხარ, ის მიაწოვო, წამოხვიდე რაღაცა სხვა სამსახურში და ბავშვს ვერ უღალატებ, უბრალოდ და ვერ მიატოვებ ბავშვს და აი დაეფასებინოთ ეს ჩვენთვის. აი ამას ვთხოვთ, რომ აი ეს დაეფასებინოთ ზუსტად. და ალბათ ყოველს უსურვებ, რომ რა ვიცი, მშვიდობას და კარგად ყოფილიყო და კარგად ვიმუშაოთ. მამაზე შვილის სამზდელი დედამიწმია მერქა. დედის ქალის პირველი მოარო ეს არის ლამაზი შვილი ავტოს მიგავებ სულ გამზადო სამშობლო ნამდვილად კარგი შვილი ეს არის ალბათ ქალისთვის ის იამაყე მაშინ პრომაკიკა პროფტაგაშელი ხარ როცა კარგი შვილები ყავს საერთოდ ცხადი შეიძლება როგორ ნამდვილად კარგი მეუღლე ერთგული მეუღლე და კარგი კავშირი ხალხი სიკეთება საერთოდ უსურო პალაკოსო ეს მამაზად გაყოფილებას გაზაფხულს ყოველ შემოდგომას და ყოველ წელიწადის ყოველ დროს მამაზად გაყოფილება.
რთული ცხოვრების პირობებმა თქვენ სამწყო სკოლაში შემოიხედა დადიტოვათ ბევრი პრობლემები, მაგრამ მაინც არ უშინდებით თქვენ ამ პრობლემებზე, მაინც მუშაობთ მოღვაწეობთ. ქართულ თითქმის აქეთის პრობლემები თქვენ და დასვიჩი. პრობლემები ძალიან ბევრი შეიძლება თქვათ და აღნიშნოთ, მაგრამ ყველაზე მთავარი ალბათ ჩვენი მუშაობისთვის აუცილებელია მე ვილაპარაკო. ეს კონტენტი. ჩვენ შევიძინეთ საფიარი. თითქმის ჩვენი ის დირექცია იყო, მე პედაგოგი მათ შეუძლია დირექცია, რა თქმა უნდა, ეს იყო ფეჩები, შეშა იყო კონტრაქტი იყო, ყველაფერი და რატო? მოიცეთ, აი მაშინ მეკითხეთ ჩონჩხს მოგვაწევთ პრობლემები და სირთულეები. აი რასაც ხვდებით ამ სირთულეებში და მაინც მე ვფიქრობ, რომ მივხვდეთ ყველაფერს ამისა, თქვენ მაინც ენთუზიასტები ხართ და აკეთებთ ყველაფერი იმას, რაც შეგეძლოთ და მოსწავლეებს გადასცემთ თქვენ ცოდნას. და თუ შეიძლება მოკლედ რა გაწუხებთ და რა გკივათ. ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს მუსიკალურ სკოლაში. ეს ყველაფერი დაკავშირებულია მის გარემო სახესთან. შენობა შესანიშნავი გვაქვს. ეს წლების განმავლობაში ალბათ ამ სკოლის პედაგოგებმა იწვნის თავიანთ თავზე, ადრე სკოლა იყო ძალიან შეუფერებელი სამუსიკო სკოლისთვის, ეს იყო ალბათ შეიძლება ითქვას შენობაც არ ეხო იმას. წლების განმავლობაში ძალიან გაჭირებულები იყვნენ, კლასები არ ყოფნიდა, სიცივე იყო, შეიძლება იმდენად სიცივე არა, რამდენადაც სივიწროვე. რაოდენობა კლასების იყო ძალიან ცოტა. მოხდა ალბათ ჩვენი რაიონის ხელმძღვანელობის დახმარებით, ძალიან დიდი დახმარება გაგვიწიეს მაშინდელმა. მაშინ რაიკომი იყო, რაიკომის მდივანმა, ყოფილმა რაიკომის მდივანმა, მაშინ კილასონია იყო. ძალიან დიდი დახმარება გაგვიწიეს მეორე მდივანმაც. აღნიშნულ სკოლის თავმჯდომარე იყო. ეს მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი დამსახურება მაშინდელი ხელმძღვანელობის. ეს შესანიშნავი შენობა გაკეთდა მათი ძალისხმევით, რა თქმა უნდა, ჩემი მონაწილეობითაც მე ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი წვრილი მიწვეს ამ შენობის აშენებაში. ის მე რა თქმა ეს ძიმე ცხოვრების პირობებმა და ძიმე მდგომარეობამ ყველაზე იმოქმედა. გათბობა იყო, ქონდა ერთი წელიწადი თუ ორი წელიწადი იმის მერე ყველანაირად შეიცვალა მდგომარეობა, შეიცვალა ჩვენი მდგომარეობაც ამჟამად ღუმელები გვიდგას გასათხოვი საშუალო ღუმელები არის. რა თქმა უნდა ეს დაკავშირებულია შეშის მოტანასთან, ეს უკვე გვირთულებს ჩვენს მუშაობასაც, ჩვენს შესაძლებლობასაც აღემატება სიძნელებთან ერთად დაკავშირებული შეშის მოტანას და რა თქმა უნდა სკოლის მომარაგება ყველანაირად მთელი ზამთრის პერიოდში. მაგრამ მაინც არ უშინდებიან ჩვენი პედაგოგები, ზოგი თავიანთი ძალებით, ზოგი ჩვენი დახმარებითაც, ზოგი მოსწავლეების და მშობლების დახმარებითაც, ასე თუ ისე მაინც ამ კაც ზამთარს გავდივართ ისე, როგორც საჭიროა. მეცადინეობები არ წყდება ჩვენთან ისეთი ცივი ზამთრის პერიოდში არ ყოფილა შეწყვეტილი მეცადინეობა და ნამდვილად ვიტყვი, რომ ესენი ენთუზიასტებიც არიან და ნამდვილი მონდომებული პედაგოგები. უჯრედიდანაც რაღაც მაინც მოგვეხმარა. შეიძლება გაგიაზრდო სამუსიკო სკოლაზე. ძალიან გაგიერთება. ძალიან დიდი გულის ტკივით მინდა აღნიშნო ერთი რამ, რომ რატომაც მუსიკალური სკოლა ძალიან გარიყულებით არის სხვა საშუალო სკოლებთან შედარებით. აი თუ კი რამე დახმარება, ჯერ რა დახმარებაა, მაგრამ თუ კი რამე ყოფილა, ჩვენ რატომღაც არ ვითვლებთ პედაგოგებად. საშუალო სკოლებზე დარიგდება ის რაღაც, რაც არის, ეხლა ამაზე არ არის ლაპარაკი. ჩვენ თუ კი რამე ქონია და რამე
დაგვიგებია ყოველთვის ესე იგი დირექციის რაღაც იმით, ხო და ისე რომ თვითონ გამგეობაა ეს თუ ის ეკუთვნის მე არ ვიცი, თვითონ რომ მიფიქრო რომ ჩვენც პედაგოგები ვართ და ჩვენც რაღაც, ხო ეს არასოდეს არ ახდენთ ელემენტარულ ყურადღებას. ესე იგი ძალიან ვთხოვთ ყველას რომ ცოტა მეტი ყურადღება მოგაქციონ, იმიტომ რომ ქარელის რაიონი ძალიან დიდია, არის ერთადერთი მუსიკალური სკოლა, კულტურული კერა არის როგორც ასეთი კულტურის სახლი კი, მაგრამ როგორც ასეთი დიდი კულტურული კერა, ეს არის მუსიკალური სკოლა და ხო შეიძლება ცოტა მეტი ყურადღება მოგანიჭონ. აქედან ახლა მე არ ლაპარაკობ იქ რაზეც დავიწყე დარიგება და ეს არა, მაგრამ აი ელემენტარულად ცოტა მეტი ყურადღება რომ ჩვენ უფრო მეტად ვასიამოვნებთ მე რაიონსაც და ძალიან გვიჭირს და ამიტომ ცოტა ეს ერთი წელი მოვისუსტეთ ყველანაირად. ცოტა მე ვამბობ, იმიტომ ძალიან გაგვიჭირდა ხო აი ამ სიტუაციებთან შეგუება ეს სიტყვა იქნება თუ ის და ეს უყურადღებობა კიდენ თვად უარესი. ხელოვანი ადამიანი ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ, ხო? ძალიან გძნობიარე ხალხი ვართ. ისიც არ შეგვიძლია რომ აი სადღაც რაღაც აი ესეთი რაღაცები ჩვენ რომ შევაწუხოთ ზედმეტად ვიღაც, ესეც არ შეგვიძლია, ხო? ამიტომ ვართ ჩვენთვის და ამითაც არაფერი არ გამოდის. ძალიან ხო ჩვენს გამგეობა თუ რა ვიცი რაც არის, ცოტა მეტი ყურადღება მოვაქციონ ახლა. ეს ერთი კულტურული კერაა და ცოტა შეიძლება რომ ცოტა მეტი ყურადღება მოვაქციონ. კი, ყველას განროგექნება, აი უბრალოდ მშობლებისგან არის. აი მშობლებისგანაც კი ძალიან ისე ვართ, რომ ამთავრებს ზოგია წელიწადი გასულად მოსწავლეთ დაუმთავრებია და მშობელს არ მოვკითხები, არ უკითხე თავის შვილის საერთოდ ასავალ-დასავალი თუ არ დადის თუ არა. მშობლებთან რა თქმა უნდა ცოტა მეტი კონტაქტი ქონიონ ჩვენთან, უფრო ცოტა მეტი ყურადღება მოგვაქციონ და რა ვიცი, ჩვენ მაგალითად აი როგორც ქალბატონო ქეთიანის თქვა, ოჯახიდან მოგქონდა საწვავი და არ გაგვიცდენია გაკვეთილები, ძალიან ისეთი ზამთრის პერიოდში, რომ არ გვინდა რომ უბრალოდ გავასწინოთ. ხო შეიძლება რომ აი არა გვაქვს და დავსწრეთ ჩვენი სახლში და თქვა მიზეზი გქონდეს, ხო, მაგრამ ჩვენ სკოლას ეს არ გაუკეთებია. ერთი დღეც არ გაუცდენია. ნუ რა დადეგების გარეშე რა თქმა უნდა ეს კუთვნილი დადეგები ხო არის. ყოველთვის ვიწყებდით სწავლას, როცა კი გამოცხადდებოდა და აღსდებოდა ყველასა. გამოდის რომ ხელოვან ადამიანს კერძოდ ამ შემთხვევაში თქვენ საერთოდ როცა ეთერი ასე როცა მოწყობილებას იმსახურებენ ისინი ამბობენ გასცემენ და ისინი უფრო თავისთავად ხალხობა არც ერთ ადამიანს არ აღნებს ყველას უმას, მაგრამ მან და ხელოვნად განსაკუთრებით ძალიან ფაქიზი სულიერის დამყარება აქვს და ძალიან საფრთხო პრობლემას აქვს. სიძახებისგან განსხვავდება და ჩვენგანაც რაც შეგვიძლია სიტყვა და სიკეთე მეტად გადაეცემა ბანკნებად შეგიძლია ჩვენ მასას უარყოფთ ძალიან ბევრი ნაკრიცები ჩვენ ისეც არ არის რომ თქვა ყველა გაკვეთილები ტარდება სულ ყველაფერი ისე გვაქვს როგორც საჭიროა ესეც არ არის ნამდვილად ვერ გაკვეთილებიც გამიცდება ხოლმე ძალიან აღიარებაც არის მაგრამ ისე რომ საერთოდ სკოლის მუშაობამით არ განიცავსება აი სიცივეში რომ მოდის ახლა მოსწავლე რო ქცილა და ხელთათმანებით რო ჯდება მოსწავლე ხო ცუდია იმას როგორ შეიძლება რომ 45 წუთი ჩაუტარო გაკვეთილი და თან რაღაც ხელოვნებას აზიარო და ელაპარაკო ერთი იმდენი რომ არ გაუცდეს აი ეს გაკვეთილი იმას რომ არ მიყვეს რამდენიმე გაკვეთილი არაიბას ერთმანეთს გაცდენილეთო ეხლა მაგნერიის რა თქმა უნდა უნაკლოდ ჩვენ ავიდეთ რომ საერთოდ არანაირი ნაკლი არ გაგვაჩნია ხო თუ ძალიან ხმა მაღალი ნათქვამი არ გამომდის ზოგჯერ გნირებამ თუსაც კი მიწის ხომ ჩემს მოგმეკი ჩამოსული პედაგოგები არიან მატარებელზე დამოკიდებულები და ღამე რო უხდებათ მატარებელში ჯდომა და მე წასვლა იქ და ეს ჩვენ ადგილობრივი ოჯახში მივართ მაგრამ ეს წელი სინათლე არ არის და იჯდო ისე არ გამომდის ენერგიის უქმება ძალიან დაღწია კი ცუდი გაუგებრია სკოლის მუშაობაზე უმეტესად დამოკიდებულია პედაგოგების მისვლამოს და ჩვენთან რაღაცა ის რომ ჩამოსული პედაგოგები ყავს ადგილობრივი საკმარისად ბევრი ყავს აი ჩვენი ყოფილი მოსწავლეები დღეს პედაგოგებად დაუბრუნდნენ მაგრამ
ის ძველი პედაგოგები, რომლებიც წლების განმავლობაში თბილისიდან, გორიდან, ხაშურიდან მოდიოდნენ, რა თქმა უნდა, იმდენი არ არის, მაგრამ აი ეს დადგა. და ისინი ზუსტად ძალიან შეწუხებულებიც არიან, ძალიან მეორე გავითარებით ხდება იმათი მიზეზების გარეშე. ეს არის დამოკიდებული ტრანსპორტი არ არის და ვერც მოდიოდა, ამიტომ ხდება. ალბათ ზოგიერთი მშობელი კიდევაც ლაპარაკობს, კიდევაც ფიქრობს, რომ როგორ არ გიცდებათ, გაკვეთილები გიცდებათ და დამიანებებიც არის, მაგრამ ეს ჩვენთან დამოუკიდებლობა. იმდენად უყვართ პედაგოგებს, უყვართ ეს სკოლა, რომ იქიდან ამ გაჭირებასაც კი აუდიენ და მაინც მოვდიან სამსახურში. თქვენ შორის ალბათ გამოყოლოდათ თქვენი მუსიკისადმი. მაგრამ ჩემი გოგონა, ჩემი კოლეგა დღეს. ჩვენი მოსწავლე დღეს ედის გოგონა მუშაობს. ჩემი გოგონა მომავალში იმანაც ჩააბარა ეს სამე საუკუნე სასწავლებლში პირველი კურსი. ალბათ კარგად. ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადეთ პირველი სასიამოვნო საუბრისათვის და მაინც მოვიყვება თქვენთვის მუსიკა ეს არის სულიერ საზრდო ჩვენი როგორ ჩვენ დიდი მადლობა ეს შეძლებთ თქვენ დავასრულეთ ბოლოს და ბოლოს ნინო და ძალიან ბევრი რამაზი სიტყვები დაგვიჩნდა. ახლა მე ვიცოდეთ რომ ძალიან შეიძლება თქვენს გესურვებიდან გამო ჩვენი სკოლის ყოფილი მოსწავლე ის იქიდან ხო შეგონება გორჯეს სიმღერა დიდი შეიძლება დავთავაზო სიმღერით რაღაც თქო და ეს თვითონ Ci amo,
მოგონა.